დედაკაცის კითხვაში შემდგომ არის ასევე კიდევ ერთხელ უნდა ვლინდებოდეს ჩვენი დამოკიდებულება კიდევ ერთხელ ჩვენი სარწმუნოებისადმი. დედაკაცმა თქვა: ვიცი რამე თუ მესია მოვალს, რომელსაც ქვიან ქრისტე. მესია ნიშნავს ქრისტეს, იესო ქრისტე. ქრისტე მესია ებრაულად, ბერძნულად ქრისტე, ანუ ცხებული. ანუ დედაკაცი რასეუბნება, რომ ხო ღმერთზე ელაპარაკება, აი ნახეთ რა საოცარი რამეა. ღმერთზე ხო ელაპარაკება, რომელიც არის ტრანსცენდენტული. ვერ მიაგნებ, ადგილზე მიწაპებული არ არის. განსაკუთრებულად ახალ აღთქმამ ნახე, ერთ ადგილას შეიძლებაოდა ღვთისახურება იერუსალიმში, ძველ აღთქმაში და ახალ აღთქმაში, სადაც კი ეპისკოპოსი დადგება და ეპისკოპოსის მაგივრად მისი ნაკურთხი ოდიკი მისი ხელმოწერით და წმინდა ნაწილით ნებისმიერ ადგილას შეიძლება წირვის ჩატარება, ანუ ღვთისახურების ჩატარება, ატაზარში შეიძლება შეგვიძლია გავიდეთ ქვაზე ჩავატაროთ ნებისმიერ ადგილას, მე ინდორში სადაც გინდა, რა თქმა უნდა ეპისკოპოსის კურთხევა, იმიტომ რომ ღვთელი თავისთავად არ მოქმედებს. ყველგან. ეს ერთი სხური ხო ესია. მაგრამ უცებეუნება რომ მესია მოვალს, ანუ ქრისტე უნდა მოვიდეს, ცხებული, ანუ მიუხედავად იმისა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ღმერთი ტრანსცენდენტულია და დროზე და სივრცეზე არსად დამაგრებული და შეზღუდული და კონკრეტულ ადგილას არამედ ყველგან შეიძლება მის წინაშე მსახურება, უცებ საუბრობს ცხებულზე, ანუ მადლი ცხებულზე, კონკრეტულ ვიღაცაზე, მადლი ცხებულზე და აი აქ არის სწორედ ქრისტიანული რწმენის, რომლის მიმართაც დედაკაცი ავლენს აი ამ ზაობას, რომ ეს რწმენა მიიღოს, ქრისტიანული რწმენის კიდევ ერთი განსაცვიფრებელი დიდებულება, რომ დიახაც ღმერთი ტრანსცენდენტულია და დროისა და სივრცის მიერ არსად შესაძლებელი არ არის, მაგრამ უცებ მოდის კონკრეტულ ადამიანად, რომელიც არის ცხებული. ანუ თლიანად თელი სავსება ღვთაებრივი, როგორც პავლე მოციქული ამბობს, თლიანად თელი სავსება ღვთაებისა დამკვიდრებულია იესო ქრისტეში ხორციელად და ღმერთი გამოჩნდა ხორცით. და ღვთისმსახურების უდიდესი საიდუმლოება მარტო იმაში კი არ არის, რომ ყველგან შეიძლება ღმერთის თაყვანისება, არამედ იმაშიც, რომ ღმერთი გამოჩნდა ხორცით. აი ეს არის საოცარი. ეს ხო ჩემთვის გააკეთა, იმიტომ რომ ტრანსცენდენტულ ყოფიერებასთან კავშირი მე ძალიან გამიჭირდება, ძალიან მიუხედავად იმისა, რომ ღმერთი სულ ჩემთან არის, მაინც გამიჭირდება და მოვიდა ჩემთან, თვალებში ჩამხედა, ყურში ჩამჩურჩულა და კიდე ჩემთვის მოკვდა და თავის ხორცსა და სისხლს მაძლევს. ერთი სხური სწორი ხედვა, რომ ღმერთი ვიცი როგორია, ეს არის გამოუთქმელი, შეუცნობელი, უხილავი, მიუწვდომელი. ერთი სხური ეს არის აბსოლუტურად, აი უარყოფითი მახასიათებლებია. გამოუთქმელი, რო ვერ გამოთქვა, შეუცნობელი, რო ვერ შეიმეცნებ. ამასთან ერთად, ამის პარალელურად ისი ახლოს მოვიდა, რომელსაც ვერც ერთი იუდეველი ან რომელიმე მორწმუნე ვერ წარმოიდგენდა, რომელიც მიმაგრებული იყო კონკრეტულ ადგილას. კონკრეტულ ადგილას შეიძლებოდა ღვთისმსახურება სხვაგან არა და ასეთი კონკრეტულ ადგილას მიწაპებული ღვთისმსახურება, ღვთისმსახურების წარმომადგენელიც კი ვერ მოიაზრებდა ასეთ სიახლოვეს, ასეთ კონკრეტიკას, გამოვლინებას ღმერთისა ჩვენდამი, როცა მოვიდა და თვალებში ჩამხედა და ყურში დამელაპარაკა და თავის სისხლი და ხორცი მომცა. ეს გზობის ორგანოებით. ამის პარალელურად, როგორც ღმერთი მიკაკუნებს გულზე და მეუბნება, რომ ერთი სული მაგ შენ გულში შემოვიდა და დამკვიდრდე. ეს მით აი ეს უცნაური, პარადოქსალური მოძღვრება ქრისტიანობისა. ერთმანეთსგან გამომრიცხავი თითქოს, თან აბსოლუტურად სული ტრანსცენდენტული და თან კიდე ძალიან ახლობელი და ხელს რომ მოკიდებ და მოусმენ.